მოგესალმებით, მე გახლავართ რუსუდან აბრამიძე და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნიკოლ ორთქიფანიძის ნაწარმოებზე შელოცვა რადიოთი. მაგრამ სანამ უშუალოდ მხატვრულ ტექსტზე გადავიდოდეთ, მინდა ერთი პატარა საფიქრალი გაგაცნოთ. ერთ გენიოს კითხეს: რა არის ხელოვნებაში მთავარი? რა თუ როგორ? და გენიოსის პასუხი იყო ასეთი: ვინ? მე მგონი ძალიან ადვილი მისახვედრია, რა იგულისხმება პირველ ორ ნაცვალ სახელში: რა და როგორ. ანუ ხელოვნებაში თუ ამ გენიოს დავუჯერებთ, მთავარი ყოფილა რას წერს ის, როგორ წერს, ან აკეთებს ამა თუ იმ ქანდაკებას, თუ ვინ აკეთებს ყველაფერ ამას. პირველი ორი ნაცვალსახელი მეტნაკლებად გასაგებია, ხოლო რაც შეეხება ვინ, ეს ნაცვალსახელი მე ვფიქრობ არ გულისხმობს მხოლოდ ავტორს. ვინ ასევე შეიძლება იგულისხმებოდეს თავისუფლად: მკითხველი გააჩნია, ვინ კითხულობს ამ ნაწარმოებს. ასევე ამ ვინში შეიძლება იგულისხმებოდეს იდეა, რომელიც გასულიერებულია, იდეა, ანუ რა მოაქვს ამ ნაწარმოებით ხელოვანს მკითხველამდე, ანუ ჩვენამდე. ახლა კი აი ამ თანმიმდევრობით დავიწყოთ ფიქრი: რას წერს, როგორ წერს, ვინ წერს და ვინ როგორ აღიქვავს ნიკოლ ორთქიფანიძის ამ არაჩვეულებრივ მოთხრობას შელოცვა რადიოთი. დავიწყოთ უშუალოდ სიუჟეტის გახსენებით. შელოცვა რადიოთი, რა თქმა უნდა, სათაური იპყრობს უპირველეს ყოვლისა ჩვენ ყურადღებას. სათაურშივე რაღაც იდუმალება და მოულოდნელობა, თითქოს ორი განსხვავებული კულტურა: შელოცვა და რადიო, ხო, და თანამედროვე ტექნოლოგია. შელოცვა რაღაც ასოცირდება ძველთან, ტრადიციულთან. და ნიკოლ ორთქიფანიძე ახასიათებს სათაურის კიდევ უფრო დაკონკრეტება. და აი ამ შემთხვევაშიც იცით, რომ სათაურის ქვეშ ის ფრჩხილებში მიაწერს ასეთ ფრაზას: დიდი გოდების მცირე ნაკადი. დიდი გოდება ალბათ საქართველოს ისტორიაა, ხოლო მცირე ნაკადი მეოცე საუკუნის დასაწყისის ადამიანთა ყოფა, რომელზეც შელოცვა რადიოთი იწერება. ეხლა კი ეპიგრაფი, რომელიც ასევე წამძღვარებული აქვს ნაწარმოებს, და ეპიგრაფში ორი ფრაზა იქცევს ჩვენს ყურადღებას. ერთი გახლავთ რუსთაველის ცნობილი სტროფი, ეს ტარიელის სიტყვები, სადაც ორატორს ნას შეცვლის ნიკოლ ორთქიფანიძე ისიც იმიტომ, რომ გმირის ელის ცხოვრებას მოარგოს: რას მიქნევდით, რად გინდოდით, ერთმანეთს არითავ გვანდით, თქვენ მორჭმულნი თამაშობდით, ჩვენ ტირალნი ღაცვსავ ბანდით. და აი აქ მიქნევდით და გინდოდით, ეს ორი ზმნა შეცვლილი აქვს შეგნებულად მწერალს. და თუ რატომ და თუ რითი ერგება ეს ორი სიტყვა ელის თავგადასავალს, ეს მოგვიანებით ვნახოთ. და მეორე ასევე ძალიან საინტერესო საფიქრალი: ესე არ სისხლი ჩემი თქვენთვის და მრავალთათვის დანთხეული, მისატევებლად ცოდვათა და გასაწამებლად სიცოცხლისა. სახარებიდან მოყავს, ოღონდ ეს არ არის სახარებიდან პირდაპირი ფრაზა, შეაჯერებს რამოდენიმე ფრაზას და ამ მონაკვეთში ყურადღებას იქცევს სიტყვა გასაწამებლად. რა გამოდის? რომ ქრისტე მოვიდა ამ ქვეყნად, რომ თავისი სისხლით ცოდვები მიეტევებინა და ადამიანები გაეწამებინა, რა თქმა უნდა არა. გასაწამებლად ამ შემთხვევაში რუსთველის სეული გაგებით უნდა გავიგოთ. გახსოვთ, რუსთაველთან არის, როდესაც ავთანდილი ბედნიერი წუთები აქვს, არა, სიყვარულს აუხსნის თავისი მიჯნური თინათინი, აი მაშინ ამბობს: მე სიკვდილსა მოველოდი, შენ სიცოცხლე გამიწამე. წამება ძველ ქართულში დამოწმებასაც ნიშნავს და სწორედ ამ ნიშნულობით ხმარობს ნიკოლ ორთქიფანიძე. სანამ უშუალოდ დავიწყებდეთ, მინდა კიდევ ერთი რამ გითხრათ. მთელი ცხოვრება ამ ერთი პერსონაჟისა კინოკადრივით ჩაივლის ჩვენს თვალწინ. შემთხვევით არ ვახსენებ კინოკადრს და თუ რატომ, ესეც ნახოთ, ხომ, მომავალი საუბრის თემა. ნაწარმოები იწყება იმით, რომ შალვა გორდელიანს ცოლად მოყავს იოჰანეს ვახერერის ასული მატილდა, მუსიკის მასწავლებელი გერმანელი ქალბატონი, და ამ ქართველი არისტოკრატისა და გერმანელი ხელოვანის კატაცების ნაყოფად იბადება ქალი. ქალი, რომელსაც არქმევენ ელის.
ნათლობის სახელი ელპიდა, ამასაც მივაქციოთ ყურადღება, ხოლო ელპიდა, რომელიც სასოებას და იმედს ნიშნავს, აი აქ აწმყოში შემოკლებულად იხსენიება როგორც ელი, თითქოს როგორც მოლოდინი, განუსაზღვრელი მოლოდინი რაღაცისა. Და მივაქციოთ ყურადღება იმ გამზრდელს, რომელიც შესავალშივია ნახსენები და რომელიც ზღაპართა და თქმულებათა ფერად ხალიჩას უქსოვდა ელის. ეს ის გამზრდელია, რომლის შელოცვამაც ნაწარმოების ბოლოს ელი უნდა იხსნას. და აი ასეთი საოცარი არისტოკრატიზმისა და დახვეწილი სიყვარულის ნაყოფიც შესაბამისი ევლინება ქვეყანას. გავხსენოთ კარგად ის საოცარი რეფრენი, რასაც ელის დაბადებაზე ამბობს ნიკოლო რთქიფანიძე. იმ წელს სხვა არაფერი შემატებია ქართულ შვენებას. არ ვიცი, რა არის ეს? ეს არის ჯილდო თუ ეს არის სასჯელი? იცით რა არის? როდესაც რაღაცა გამორჩეული ნიშნით იბადები ამ ქვეყნად და თუნდაც ეს ნიშანი იყოს შენი დახვეწილობა, სილამაზე, გრაციოზულობა, არისტოკრატიზმი, ეს რა თქმა უნდა ერთ მხრივ ბედნიერება, მაგრამ მეორე მხრივ ეს ძალიან დიდი ტვირთია. აი შარლ ბოდლერს აქვს ერთი არაჩვეულებრივი მოთხრობა, სხვა შორის რომელიც თარგმნას ვიად გამსახურდება და რომელსაც ქვია შარავანდის დაკარგვა. მართალია იქ ლაპარაკია მწერლებზე, მაგრამ საერთოდ ზოგადად ძალიან ბევრი იდეისკენ გვიბიძგებს ეს მოთხრობა და იქ ერთ-ერთი პერსონაჟია სწორედ, რომელიც აი რაღაც ცხენებით ცხოვრების რაღაც დაბრკოლებიან გზაზე მიდის და თავიდან ჩამოუცურდება შარავანდი და ჩაუვარდება ტალახში. და როდესაც თანამოსაუბრე უბნება, რომ როგორ თქვენ, ვინც ამბროზიის ნექტარით საზრდოობდით, როგორ შეელიეთ ამ შარავანს, როგორ არ აიღეთ ის და როგორ არ დაიხურეთ თავზე, უბნება ესეც სიტყვებს. არა იცი, ასე უფრო ადვილია ცხოვრება, იმიტომ რომ შარავანდით ცხოვრება რაღაცა სხვა ტვირთი და სხვა მისია. შეიძლება ითქვას, რომ ელიც თავიდანვე თავისი გამორჩეულობით აი ამ ტვირთით და ერთდროულად ჯილდო და სასჯელით იბადება. და აი როდის იბადება ელი, ამასაც აქვს მნიშვნელობა. არაჩვეულებრივად აღწერს ეპოქას და მისთვის ჩვეული მოკლე ფრაზებით ნიკოლო რთქიფანიძე. მერი ელი უკაცრავად იბადება მაშინ, როცა დაწერილია უკვე მერანი, ელგუჯა, აჩრდილი, როდესაც ვეფხისტყაოსანს ამ ხელი-ხელ საგოგმანებელ ძეგლს კიდევ მოაქვს თრობა ქართველთათვის, მაგრამ ეს არის უმძიმესი პერიოდი სამოქალაქო ომის, რევოლუციების და ასე შემდეგ. ამას ერთ ხაზში იტყვის ნიკოლო რთქიფანიძე. და მართლაც იზრდება თუ არა ელი, აი საოცრება პირველივე აბზაცში შემოდის თითქოს რაღაც შინაგანი მოთხოვნილება იმისა, რომ ელი მიპოვოს პატრონი, ხო? ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა საქმროს გულისხმობთ. და ის სხვათა შორის პირველივე საქმრო ელისი, რომელიც გამოჩნდება ნაწარმოებში, გახსოვთ, ეს არის გრაფი ვლადიმერ ანდრეისე ბორენკოვი. მეომარი, განათლებული, ყველგანგან ძალიან მოწონებული, უკრავს როიალს, ცეკვავს უებროთ და სხვა შორის ფანტავს უანგაროთ, როგორც ამბობს ნიკოლო რთქიფანიძე. Ну ერთი სიტყვით რუსი არისტოკრატი, უმაღლესი წოდების წარმომადგენელი და ასე შემდეგ. Და ჩვენ ხედავთ, როგორი პომპეზურულია მათი ქორწინება, როგორი ბედნიერია შალვაც, მაგრამ ამ ეს ქორწინება მხოლოდ წამები გრძელდება. Და გახსოვთ ის საზარელი კადრი, როდესაც დაძინებულ ელისთან თრალ ბორენკოვს შემოყავს ასევე თავისი მთრალი მეგობრები, გადახდის ელის საბანს, შემოყავს ეს მეგობრები იმისთვის, რომ ხელთუქმნელის სილამაზე, საკუთარი ცოლის ხელთუქმნელი სხეულის სილამაზე ანახოს მათ. მე მგონი ადვილი წარმოსადგენია რა იქნება ეს ელისნაირი ხედრის შვილისთვის და აი აქ სხვათა შორის ელი არის მართლა შალვას შვილი, რომელიც საოცარ პროტესტს გამოთქვამს ამ ენით გამოუთქმელი ქმედების მიმართ და გახსოვთ ის ჩამოდის მატარებლიდან და ფაქტობრივად აი ესე ინგრევა ელის პირველი არ შექმნილი ოჯახი, ხო? ჯერ კიდევ სათავეშივე არ შექმნილი ოჯახი. სხვათა შორის არც ეს არ არის შემთხვევითი. მიუხედავთ იმისა, რომ ბორენიკოვი ზუსტად იმ გვარის, იმ წოდების უმაღლესი არისტოკრატის წარმომადგენელია,
აი ბარათაშვილის სიტყვები გვახსენდება. გახსოვთ ბედი ქართლისაში რომ თქვა ერთმორწმუნე რუსეთთან მიმართებით სახელმწიფოთა ერთობას ჯულის არარას არგებს ოდეს თვისება ერთა მათ შორის სხვადასხვა ოდეს. ვერ შედგება ბორენკოვისა და ელის ქორწინება, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა ღირებულებებზე არიან ისინი ფაქტობრივად გაზრდილი. ბორენკო ვინ არის ელი ბორენკოვისათვის? საჩვენებელი სამუზეუმო ექსპონატი, რომ აი საკუთარ ძმაკაცებთან, ისე როგორც ალბათ რუსეთის იმპერიამ, იტრაბახოს რისი მფლობელია, ვისი პატრონია. მაგრამ ნუ რას უკაცრავად, ელი ექსპონატად არ გამოდგება და ამას გვიჩვენებს ზუსტად ვაგონიდან აი სიგიჟით ჩამოსული ელი და გრძელდება შემდეგ სიუჟეტი. ძალიან მალე 26 მაისი და ესეც არ არის შემთხვევითი თარიღი, შეაუღლებს ელის და სახალხო გვარდიის ასეულის უფროს იერონიმე შვინდაძეს. მეორე ქორწინება, მეორე კადრი ელის ცხოვრებიდან და საოცარი წინათგრძნობა ელისი, როცა მამას ეუბნება, რომ რაღაც არ მიუწევს თითქოს იერონიმესკენ გული, იმიტომ რომ ვერ უპატრონებს ოჯახს, ხო? და მართლაც ცოტა გავა ცოტა ხანი და ჩვენ ნახავთ, რომ აი ეს იერონიმე შვინდაძე ახალი სოციალური ფენა, ის სოციალური ფენა, რომელმაც დამოუკიდებელი საქართველო ჩაიბარა, ხომ 26 მაისს და მათი ქორწინებაც, ელის და იერონიმეს ქორწინებაც ისეთივე ხანმოკლე აღმოჩნდება, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობა აღმოჩნდა, იმიტომ რომ ვერ უპატრონეს ვერც ამ დროებით მამთავრობამ, ხომ ვერ უპატრონეს ელისნაირ საგანძურს, ანუ ქვეყანას ამავე დროს, არა მხოლოდ ელის. და გახსოვთ, აი ბათუმი ვერ იტევდა, ხო, ბათუმის პორტი ზუსტად იმ ადამიანებს, რომლებმაც ვერ მოუწყვეს ცხოვრება 26 მაისს შექმნილ სახელმწიფოს და ემიგრანტებად ჩაბარდნენ ევროპას, მათ შორის ძალიან ბევრი დიდი მამულიშვილიც, მაგრამ მათ შორის ის უნიათო პატრონებიც, რომლებიც გაიქცნენ. იერონიმეც მათ კვალს გაყვა და როგორ არის გახსოვთ ერთ წინადადებაში მთელი ეს კადრი ნაჩვენები, იერონიმე მიიმალა, გამოჩდა და აი ამერიდან რჩება ელი მარტო მამასთან ერთად შვილის მოლოდინში და ძალიან მალე ელის შვილიც ეყოლება. და აი ნათქვამია, როცა ყვავილი გიყვარს, გურამდო ჩანაშვილი ამბობს, მაშინ კი არ წყვეტ, არამედ რწყავ მას. და ყველაზე დიდი ტრაგედია გახლავთ ის, რომ ამ წუთიდან ელის ცხოვრება, აი ის, რასაც მომავალში ელი გაივლის ევროპაში, ხომ, ჰექსლეის გაყვება, ელის ცხოვრება ეს არის მოწყვეტილი ყვავილის ცხოვრება. თითქოს ხელის გულზე ატარებენ ეს ახალი თაყვანის მცემლები, ჰექსლეი, ბრომლეი, ეს გაამერიკელებული ევროპელები, ხომ, ხელის გულზე ატარებენ, მაგრამ არანაირი ბედნიერება ელის სულს აღარ ეკარება. რაღაც მომენტში მეხსიერებიდან ამოიშლება მამაც, თითქოს თბილისიც, შვილიც, რომელიც მიატოვა. მაგრამ ცოტა ხანში ჩვენ კარგად ვნახავთ, რომ ეს არც რაღაც ქვეცნობიერში ელიში დარჩენილია. და აი რაც უფრო მეტ ფუფუნებაში აცხოვრებენ, მით უფრო ხშირად ატარებს ელი წუთებს, მტანჯველ წუთებს ხელოვნების ნიმუშთა წინ და ამაზე მომდევნო შეხვედრის დროს ვისაუბროთ, რა დატვირთვა აქვს ამ ხელოვნების ნიმუშებს ნაწარმოებში. და ყველაზე მთავარი, ყველაფერი მიდის კულმინაციამდე, იცით. ელი ყავახანა საიდუმლო ბუში მოხვედრილი ელი ზუსტად გველებთან ცეკვით გადაწყვეტს გამოისყიდოს სამშობლოში დაბრუნება. თითქოს კიდევ ერთი ალუზია, თითქოს კიდევ ერთხელ გველი უნდა სძლიოს ევას შთამომავალმა, ხო? მაგრამ ხდება სამწუხარო რამ, ელი გველის ნაკბენით კვდება. აი ამ ნებიანი ცეკვის დროს და მომაკვდავის უკანასკნელი სურვილია მამა და შელოცვა როსკანმა გამომიგზავნოს. და აი საოცარი კადრი, როცა მთელი მიუხენი ევროპა ფეხზე დგას, ბრომლეი ფეხზე აყენებს მთელ ევროპას, მოდის რადიო ტალღებით საქართველოში ელის უკანასკნელი სურვილი და საოცარი კადრები, აი როგორ მიდიან როსკანთან, როგორ თხოვენ, რომ შელოცვა ჩაწეროს, ჩაბოლოს, დაითანხმებენ ჩაწერს, გადასცემენ, მაგრამ გვიანია. და საოცარი კადრი, აი კინოკადრი, ორად იყოფა ეკრანი, ხო? ერთ მხარეს ქაშვეთის ეზოში შეკრებილი ელის
თითქოს დამტირებლები და ამავე დროს გამქილიკებლები ქართველებიდან ძალიან ცოტანი. ხოლო პარალელურად მიუხენში რა ხდება ელის დაკრძალვაზე? ციდან ყვავილები ცვივა. აღარაფერს ვამბობ იმ საოცარ ცერემონიალზე, რომლითაც აცილებენ ელის და ბოლოს, ბოლო ფინალური ეპიზოდი. ელის ქანდაკება, ზღვიდან ამომართული ელის ქანდაკება, რომელშიც მოქანდაკე ელის მედალიონში ჩარჩენილ ფერფლს ჩაკირავს და ყველაზე მთავარი სათქმელი ბარათაშვილის. ელის მედალს და ღირსებას ვერავინ ვერ ატარებს ელის მეტი. იმიტომ რომ ამ მედალზე ბევრი საუბარია, თუ გახსოვთ ნაწარმოებში, ხო, ეს მედალი ჰექსლეის ყურადღებასაც იქცევს. ყველა მიცის, რომ ელის აქვს ეს რაღაც უნიკალური მედალი. ეს მედალი სინამდვილეში რაღაც სხვა რაღაცის სიმბოლოა. ეს მედალი მე-12 საუკუნით თარიღდებაო, ხო? აი ისევე როგორც ელი არ არის ერთი თაობის ნაყოფი. ელი რაღაცა დიდი გზის ნაყოფია. ამიტომ მისი მედალი მასთან რჩება. და ყველაზე გენიალური ფინალი მელის რითიც ამთავრებს, შეიძლება ითქვას ნიკოლო რთქიფანიძე ამ საოცარ ნაწარმოებს. ელის ხომ უფრო შეეფერებოდა, რომ მისი ფერფლისადმე ნიკოლოზ ბარათაშვილის ძეგლის ახლოს მიმოებნიათ. რატომ ნიკოლოზ ბარათაშვილი? არ არის შემთხვევით, იმიტომ რომ მოდი ვთქვათ პირდაპირ, ნაბტკვენი ბულბული ვით ატარა, ხომ, როგორც ამბობს ნიკოლო რთქიფანიძე, ელი მცხოვრების ბედისწერა. ასე ატარა ნიკოლოზ ბარათაშვილიც. ასეთი სულიერი ობლობითა და ტკივილით სავსე იყო ნიკოლოზ ბარათაშვილიც. ხომ არ დაგავიწყდათ, ისიც სამშობლოდან შორს გარდაიცვალა. სხვათა შორის გაცილებით გვიან ჩამოასვენეს მისი ცხედარი. ელის ცხედარი ვერც კი ჩამოიტანეს, მაგრამ მე ვიტყოდი, ნიკოლო რთქიფანიძემ ჩამოიტანა ეს ცხედარი. საერთოდ ნიკოლო რთქიფანიძე უცნაური კაცია. გახსოვთ თავსაფრიან დედაკაცში, რომ წუხს ბოლოს დიდებული ადამიანები უძეგლოდ იკარგებიან. თვითონ ისე ძეგლს უდგამს თავსაფრიან დედაკაცით ამ ქალს, რომ მე მგონი ნებისმიერ ქვის ძეგლზე უფრო ძვირფასია. დაუკვირდით ფინალს შელოცვა რადიოთი. ზუსტად ამ ფერფლს აყრის ამ ნაწარმოებით საქართველოს მიწას ნიკოლო რთქიფანიძე უბრუნებს ელის ტკივილს და კიდევ ერთ რაღაცას შეგვახსენებს. შელოცვა ძალიან ინტიმური აქტია. თანამედროვე ცივილიზაციას და რადიო ტალღებს ის ვერ გადააქვს. კიდევ შეიძლება სხვა რამესაც ამბობს ნიკოლო რთქიფანიძე. იქნებ მაშინ, როცა ევროპა ტექნოლოგიზაციის გზაზეა, ჩვენ ისევ შელოცვების ეპოქაში ვცხოვრობთ, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, ნიკოლო რთქიფანიძისთვის ეს შელოცვა რაღაც ძალიან წმინდასთან და დიდთან არის გაიგივებული. დღეს ამით დავასრულოთ სამწუხაროდ არ ყოფნის დრო 15 წუთი თუნდაც სიუჟეტის გადმოსაცემად და შემდეგ გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბროთ, როგორ წერს ყველაფერ ამას ნიკოლო რთქიფანიძე. როგორ წერს და რა ხატრულ ეფექტს ახდენს მკითხველზე ეს ნაწარმოები. ამიტომ ეხლა დროებით გემშვიდობებით, მე გთხოვთ წაიკითხოთ გულდასმით შელოცვა რადიოთი და შემდეგ გაკვეთილზე ხატრული თვალით შევხედოთ ქართული მწერლობის ამ გამორჩეულ ძეგლს. მადლობა ყურადღებისთვის.